ხაზის დაბადების დღე ამ ცნობილი მომღერლის იუბილესთან დაკავშირებით სპეციალური საიტი წარმოქმნა. www.nani.g საიტი კავკასიის უნივერსიტეტის ბაზაზე შეიქმნა. ინიციატორი გახლავთ კავკასიის ტექნოლოგიური სკოლის დეკანი გიორგი დათუკიშვილი. მან საიტი საყვარელ მომღერალს 75 წლის იუბილესთან დაკავშირებით მიუძღვნა. ვებგვერდზე მსმენელი უკვე კარგად ნაცნობი კომპოზიციების გარდა ბევრ უნიკალურ სიმღერასაც მოისმენს, რომელიც ვებგვერდის ავტორმა ოქროს ფონდებიდან მოიძია. ნანი ჯიზე შესვლა მომხმარებელს უკვე დღეიდან შეეძლება. Кабто нани брегодзес интернет сивцеше зогадат ара აქვს ვებგვერდი და მის შესახებ ინფორმაციის მოძიება საკმაოდ რთული იყო. სხვადასხვა არაოფიციალურ ვებგვერდებზე ინტერვიუები და მხოლოდ რაოდენი ინფორმაცია იძებნება ხოლმე, მუსიკაც და ვიდეო ფაილებიც საკმაოდ იშვიათია. Мы, როგორც мис გულშემატკივარს, ასე ვთქვათ, ფანს გამიშთა იდეა, რომ მისთვის გაკეთებული იყო ისეთი ვებგვერდი, რომელზეც ყველა ინფორმაცია, რაც მის მსმენელს შეიძლება დაინტერესოს, იყოს. Первый видеоклип